გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს შუახევში როინზოიძეს 33% აქვს, ქართული ოცნებიდან ომარ ტაკიძეს 57%, ხოლო გახარია საქართველოსთვის კანდიდატმა შალვა გოგიტიძემ 8.41% აიღო. მუნიციპალიტეტში 45.54%-ით ქართული ოცნება ლიდერობს, მას 35.3%-ით მოსდევს ნაციონალური მოძრაობა, მესამე ადგილს კი 7.95%-ით გახარიას პარტია იკავებს. Ერთი საარჩევნო სუბიექტის მიერ წარდგენილმა მერმა 56.33% აიღო და აქედან გამომდინარე უკვე კანდიდატობით დათქმა 50%-ზე მეტი ბარიერი დაძლეული აქვს. მაჟორიტარების ყველა საარჩევნო ოლქში 40%-იანი ბარიერით უკვე დაძლეული აქვს. რაც შეეხება პარტიულ მანდატების გადანაწილებას, 4 საარჩევნო სუბიექტმა გადალახა 3%-იანი ბარიერი და მანდატები განაწილდა. ნომერ 5 საარჩევნო სუბიექტის მიერ იქნა 5 მანდატი მიღებული ხმების რაოდენობის შესაბამისად, ასევე 9 ნომერი ლელო მიიღო 1 მანდატი, 25 გახარია საქართველოსთვის 1 მანდატი და 51-მა მიიღო 7 მანდატი.